მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს ინფრასტრუქტურას და ლაბორატორიულ აღჭურვილობას, რომელშიდაც სახელმწიფო დებს თანხას. ლაბორატორიული აღჭურვილობა უკვე შეძენილია და ჩამოტანილია საქართველოში. ლაბორატორიების დიზაინიც მომზადდა აიოვა შტატის უნივერსიტეტთან ერთად. დამერწმუნდით, ეს არის ისეთი თანამედროვე ლაბორატორია, რომელიც ჯერჯერობით თვითონ აიოვა შტატის უნივერსიტეტსაც არა აქვს. განთავსდება აგრარული ფაკულტეტი, აგრარული მეცნიერებების და ბიოსისტემების ინჟინერინგის ფაკულტეტი. დაახლოებით 9000 კვადრატული მეტრია, სრულად დააკმაყოფილებს ფაკულტეტის მოთხოვნილებას. პროფესორი მასწავლებლები გადამზადებულები არიან აიოვას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორების მიერ.